Ახლაკი მინდა ოპოზიციის ლიდერების პირადი ცხოვრების ამსახველი არც ისე ფარული კადრები გიჩვენოთ. მოიმარაგეთ პოპკორნი და საცივი და კარგად მოკალათით. ახლა კი ვკითხოთ ოპოზიციას, რას აკეთებენ, რას აპირებენ, სად არიან საერთოდ, საცივში აქვთ ჩავით თავი ჩაყოფილი, გვერდით ღომი აქვთ მიდგმული, თუ ამოყოფილი აქვთ უკვე და რამეს გეგმავენ. დავიწყებ ქალბატონი ბურჯანაძით. მოგესალმებით. მოგესალმებით. Маша, საცივში გაქვთ თავი თუ ამოყოფილი? არა, მე კარგი ხანია უკვე საცივიდან თავი ამოვყავი და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დანარჩენებიც იგივე, ასე ვთქვათ, სტატუსში არიან, იმიტომ რომ დანარჩენებთ ამას. არა, ვერ ვამჩნევ და ამიტომ თქვი, რომ იმედი მაქვს მეთქი. Სწორედ ოპოზიციის ამ საყოველთაო ბულინგისა და დატოქსვის თემაზე მუშაობდა ჩემი კორესპონდენტი ირაკლი, რომელიც პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. გამარჯობა ირაკლი. მითხარი, რატომ ვერავინ ამოიღო ხმა ამ უტიფრობაზე, ჰა? აუ. შენ ვერ გაიგე საცივიდან ამოიღე თავიო, კაცო, რო გითხრეს, ჰა? ეს ვინ ყოფილა, ბიჭო? ამოიღე თავი. მოიცე, მაგასთან რა გინდა, კაცო, ბიჭო, ეგ მანდ უნდა იყოს. აუ, რა გუნდა იყოს, კაცო, რა გუნდა იყოს? ამოდიო, რო გითხრეს, ხა, ამოდი, დაყროდი შენ. ასაკეთებ, გამაგე. ისე გიცანით ხო ხედავ გიცანით სათვალე მაინც მოგეხსნათ ქალბატონინო რა ამოდი აა უი ეგ არის კაცო მერე ცოტა ზრდილობიანად ელაპარაკე კაცო და ისა შენ გამეცი პასუხი რატომ არავის გაუჩნდა პროტესტი გვარამიას ასეთ მიმართვაზე ა ო კარგი ახლა რა რა უთხრა ისეთი რა პირიქით ყველა კმაყოფილი დარჩა ვასიკო ესენი ელოდნენ რომ გვარამია დედის დააფარებდა და ამან კიდე მხოლოდ საცივი დააფარა ხო ეს საცივი კარგია ხო და ესა და რას აპირებენ აი ეგ საცივიდან თავ ამოყოფილები არც შეწყვეთ ხო რას ხვია რას აპირებენ რას და რევოლუციას საპროტესტო აქციებს ბარიკადებს კარვებს პიკეტირებას შეშებს ქვებს და რა ვიცი მოკლედ ამ საცივიანი თავების ისე იმაში ჩაყოფას ადრე რაშიც ჰქონდათ თუ კაი რეებს ლაპარაკობ კაცო შენის მითხარეს გუბას სანიკიძე რატო არისო მან ეგ ვერ მოვიდა. აა, ვერ ამოყო ხო საცივიდან თავი? არა, მაგან ბოლოკი ვერ გამოიღო პირიდან. ხო, მესმის. არა, მაინც ახლა, აი, ვერ ვივიწყებ, იცი? ახლა რამდენჯერაც ინდაურის საცივს შევჭამ, იმდენჯერ ბურჯანაძე უნდა გამახსენდეს რა. აა, კიდე, არ გეძახდით, არა, ისე ვთქვი, ისე. კარგი ხა, სხვა თუ ვერაფერი გაარკვიე, დაბრუნდი ირაკლი, დაბრუნდი კაც. რა სქვია, ვერ გავარკვიე. შენ მე ასეთი უსუსური კორესპონდენტი გონი ვარ თუ შენ საცივში გაქ თავი ჩაყოფილი, ა? ეთ ამას უყურეთ რა. მეც დიდი ხანია ამოყოფილი მაქვს და შენ მგონი საერთოდ ვერ ეღირსები საცივში თავის ჩაყოფას, გაიგე? რას ქვია ვერ ვეღირსები? შენ გონი საცივის ფულები არა მაქვს თუ რა? აღა ნახავ თუ არ მაქვს ერთი წუთი ერთი გენაცვალე რაც არის ანგარიშზე ამის სულ გამოუში რა ერთი აი თლიანად უნდა ჩაყოში გენი თავი რა მოიცა მარტო ეს მომივიდა რა ცო აა პრინციპი ვითომ ერთია საცივზე ნაკლები მოდი აკა გასაკეთე ამოყავი ბიჭო თავი მაქვს ძალიან ამოყავი ანდა კონდეს პრინციპი მე რა მე მომდევნო პარასკევამდე გემში დობებით აკ ვასმედია. ჩი ქალბატონინო. ჩი კაცო. ვიცი, ცოტა მაღლა აწიე მაინც აგიკენკა სულ რა. თუ რა ყველაფერი მე უნდა გასწავლოგე.